კანონიერებისა და სამართლიანობის დაცვის ინსტიტუტის ხელმძღვანელი ბეჟან გობაძე არჩილ ხაბაძეს საზოგადოებასთან ნაკლებ კომუნიკაციაში ადანაშაულებს. როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე საზოგადოებასთან კონტაქტზე ელიდება და სხვადასხვა უწყებებში მიმდინარე დარღვევებზეც რეაგირებას არ ახდენს. მაგალითისთვის ბეჟან გობაძემ უმაღლეს საბჭოში მომხდარი ინციდენტები დაასახელა. არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე აჭარის ტელევიზიის ეთერში ხაბაძის მიერ გაკეთებულ განცხადებასაც გამოეხმაურა, როგორც გობაძე ამბობს. ერთ-ერთ გადაცემაში მთავრობის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ერთლარად ციტრუსის შემფუთავი ქარხნის გასახსნელად გაცემული 12 ობიექტიდან საწარმო შესაძლოა მხოლოდ რამდენიმეში ამოქმედდეს. გობაძე აცხადებს, რომ მსგავსი ქმედებებისათვის მოქმედი ხელისუფლება წინამორბედს აქტიურად აკრიტიკებდა, დღეს კი თავად იგივეს იმეორებს. აჭარის მთავრობაში დღეს ბეჟან გობაძის განცხადება უპასუხოდ დატოვეს. როცა ლაპარაკი ერთლარიან განვითარებაზე და ინვესტიციებზე, იქვე აღნიშნავს ბატონი არჩილი, რომ მან თვითონ უახლეს პერიოდში 10-მდე თუ არ ცდები შეიძლება მეტის ობიექტი გასხვის და ერთლარად და აღნიშნავს, რომ ამ ობიექტებიდან თვითონ გამოთქვამს ეჭვს, რომ რამდენიმე შეიძლება ამოქმედდეს მხოლოდ. კერძოდ ლაპარაკია ეგრეთ წოდებულ პავლიონებზე. გამოდის, რომ ერთლარად გაიცემა ისევ, ასე ვთქვათ, ობიექტები, რომლის ამუშავების და მათში ადამიანების დასაქმების და გადამუშავების, მანდანის გადამუშავების საკითხი ისევ ეჭვეს დგას.